კობი გუდაურის მონაკვეთზე გზა გახსნილია, თუმცა გადაადგილება თავისუფლად მხოლოდ მსუბუქი ავტომანქანებისთვისაა შესაძლებელი. მისაბმელიანიდან ნახევრად მისაბმელიანი ტრანსპორტისთვის კი მოძრაობა უახლოეს საათებში აღდგება. საავტომობილო გზების დეპარტამენტმა გუდაურიდან კობამდე გზის გაწმენდის სამუშაოები მთლიანად დაასრულა. პარალელურ რეჟიმში აღნიშნული მონაკვეთის გაფართოებაც მოხდა, რომ სატრანსპორტო საშუალებებს უსაფრთხო გადაადგილების შესაძლებლობა ჰქონდათ. მოძრაობა ორმხრივად აღდგა მცხეთა-ლარსის, ჩვეულ რეჟიმში მუშაობს სასაზღვრო გამშვები პუნქტი დარიალი. გახსნილია მოძრაობა კობი-სტეფანწმინდის მიმართულებით, მსუბუქი ავტოტრანსპორტი მთლიანად გატარებული არის, ამ დროს უკვე მძიმე ტექნიკას გავატარებთ, ტრაილერები იქნება მთლიანად გატარებული, კოორდინირებული მუშაობის შედეგად უმოკლეს ვადაში მოხდა ამ დაგროვილი მასის გატარება. ჩატარდა კომპლექსური და კოორდინირებული ღონისძიებები, რომლებშიც მონაწილეობდნენ სახელმწიფო სხვადასხვა უწყებები, რამაც საშუალება მოგვცა დღეს 5 საათისთვის გახსნილიყო გუდაური-დარიალის გზის მონაკვეთი.